რაღაც საერთო ლექსს. ექსპრომტი საერთო ლექსი, თითო ფრაზა, თითო საერთო ლექსს მგონი მე არ ვიცი, ხო? რამდენმა დაწერეთ ერთად? თითო ფრაზა, ჯერ სამმა მგონი. მითი უნდა ყველა. ანუ რა ხდება? ერთ სტრიქონს წერს ხო ყველა? დაგიწერიათ ესე ერთად ლექსი? დაგვიწერია კი ერთხელ. დაგვიწერია ძალიან. რომელი უფრო რთულია, ერთად წერა თუ მარტო? რა თქმა უნდა ერთად. მარტო კაცი ისე. როგორ? ნამდვილად. რა ვიცი, ცალ-ცალკე ვწერთ ხოლმე და ერთად წერა უფრო რთულია. ოღონდ ჩვენ რატო არის რთული? იმიტომ რომ რაღაცა ყველა განსხვავებულად წერს და ეხა ერთიანი ლექსი რო გამოვიდეს. გორე ჩვენზე. ანუ ეს ლექსი არის მდინარეობას არ სალომეს მოსწონს ესეთი ფრაზები, რომ ჩემს წინ სანდროზის გარეთ თოვლი ცრის და ეხლა გიორგი თავის გემოვნებას ვერ უთავსებს ამას. იდი. ლაჯვარდისფერი და რაღაცა. მოგეგონია შენ ხო, ჯერ არ კითხულობთ, რო? ეს გათვლასავით არის უფრო. არ ვიცი, თავიდან როგორც დახუჭობა. გავაგრძელოთ და ნუ რა ვქნა. უკაცრად ეს ამას არ გარიცხა. არა, მოიცა, მოიცა, ამას, ამას, ეს, ამას, ამას, აა. მივხვდი. ჩავცდი. აი რა იდიოტობა. თავიდან დავიწყოთ რა. თავიდან დავიწყოთ. აა, კიდე. ანუ ცოტა რაღაც ესეთი მოდი და დავიწყოთ. ეს იყოს ეპიგრაფი. აი, თავიდან რატო დაიწყეთ? ანუ სხვადასხვაობა ბოლოში რეინკარნაციის ესე იგი ვერლიბსა და კონვენციას შორის დაპირისპირება. არა, იქ არ იყო მთავარი პრობლემა ამჯერად ეხლა. პროზა ხო? აბა რა იყო? რა ვიცი, რაღაც ვერ გაგრძელდა. ჟანრობრივი შეუთავსებლობა. ტოლიები ჟანრს. ტოლიები. ჟანრობრივი შეუთავსებლობა ვის დავიშორეთ? ყველას შორის. ტოლიები. ეხლა შეათავსებთ? დაიზღვია იმე რა. ხო და გამოგავეცდები. ისე თავიდან დავიწყეთ არ არის. თუ არა შამუგია. და გარეთ შამუგია არ მონაწილეობ პაატა ლექსის წერაში? შუა შეუერთები. ჯერ არ წაიკითხოთ, არ იქნება ეს. რო არ წავიკითხოთ, პლაგიატი თუ გამოვა მაგა. და ასფალტის უკეთესი ასფალტს უკეთესი რифმა მითხარი. ასფალტს. იმას. მივაწვი მას წვივი. აუ, უკვე მაინც არ წივის, მაინც არ წივის. ასფალტს რატო შემიყვარებ? იმიტომ რომ ასფალტი გვაქვს იმიტომ რომ ასფალტია პრობლემა. ხო, ვერ დავიძლიე. ასფალტი ითქვას. ნამდვილად დაგვყობა ყველა. ჩავსვი. შეიძლება შეგეხო. ამჯაყარ ხარ ამ როი ამ ჯაღს. ე ჯაღი. ასფალტს ავცდები. რა გიასფალტებოდა? შორის ვაგონებს შორის პოეტურად ვრუპავთ კონიაკს. მთელი სამყარო დედამიწა ჩვენი გონია. აუ ეს სანდროს ხელწერა. არა, არა, არა. აი ეს აბა, შენი იმედი. მოიცა ერთ მოვიფიქრო მოიცა. ფეჩის ლექსი არ გვექნება. იქნება ფეჩისაც და კუკუშკის. ესე იგი მარჯვნივ ფეჩთან მეწვივა რა. სალომე უფრო მარცხნივ. უნდოლმა თავად მოიცა. ზამთრის მზე თვითმკვლელივით დაასკდა ასფალტს. თითქოს და სუიციდის მიზეზი არ ჩანს თუ შევიყვარებთ ერთდროულად ყველანი ასქალს, თუ კი ავცდებით თოლიებივით ზამთრის პირს ამ ჯანღს. ახლა მარცხნიდან გადავყურებ მინდვრებს და ველებს, ხელებს ვერ ვხედავ მეგობრებო, ვერ ვხედავ ხელებს. ეს ლექსი ვეღარ იწერება, გჭირდება შველა. Festina lente მე მანქანე იჩქარე ნელა. ბერიკაშვილი ჩამოაგდეთ, გაკოჭეთ ანდა, ბაკურიანი, თოვლი და ბარდნა, ვაგონებს შორის პოეტურად ვწრუპავთ კონიაკს, მთელი სამყარო დედამიწა ჩვენი გონია, ჩვენი გონია, ასე ხიდის იქით მირაჟი, ასე შორი და ასე ჩუმი გადაფიქრება კიდევ მოგველი სიტყვით სავსე ბევრი ტირაჟი, ასე პოეტის, ასე ლექსის სულისმხილება..